Сашо Бакарашвили. Дорогие, браво. А если шея паса, чем мы дарбазим, чем не маршал. Нахот? Жюри его шея паса. Хоп, жюри. Ати, ати, да, ати, дорогие, на концу арвицы. Гилоцам, чем мы гарго. Какие педагоги вы, а какие дарбазы, тяне гарги. Хоп, комментарит, вербалурот, на мой пицот. Кибато, ну? Ყველამ ვიცით, რომ პიანოზე სიმღერა არის ძნელი და ის უსუფთავობა რაც იყო. იყო ამას ვიძახი, არ ვიძახი, ყველაფერი იყო სუფთად შესრულებული. იყო პირველ დასაწყისში პირველი ის ცოტა გაგიჭირდა, მაგრამ ეს ტემბრი რაც ახლა აქ შენ მოახერხე, რომ ჩვენთვის მოგეწოდებინა და იმღერა ესეთი ტემბრით რაღაც ჰაერთან ერთად და ასე შემდეგ. რაც ჭირდება იავნანას, ხო იავნანას ხო არ ჭირდება, რომ იმღერია, რომ სუფთად იყოს ის, უნდა იყოს იავნანა. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ აი ამ განწყობით რაც შენ გააკეთე იმისთვის. ხო, კიდა ის რომ აქიანობა. ძალიან კარგი. ნინო აჩიკო, უკაცო დალეგო. ماشო, მე დღეს გადავწყვიტე, რომ უფრო კაცრი ვყოფილიყავი, იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის თქვენი პირველი გამოსვლა სცენაზე, მაგრამ არაფრით არ გამომდის. იმიტომ რომ მე არ ვილაპარაკე პიანოზე, მეც მოვიხიბლე შენი პიანოთი. ეს არის ყველაზე რთული შეასრულო პიანოზე და რითი მოიხიბლე? პიანოთი. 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 მაშოს პიანოთი. იატაკი იაპონიაში პიანო. მაშო. ფანტასტიკური ფრაზები ქონდა, აი ფანტასტიკური და კიდე იმიტომ ათიანი რომ აი დღეს მე დავინახე ის მაშო რომელიც მინდოდა რომ წინა ტურებში ყოფილიყო. შენ გაიხსენი. და წამოვიდა შენგან შარმი, ფანტასტიკური ვოკალი, გრძნობა, აი ყველაფერი ის რაც შენ გაგდა, ამიტომ ათიანი და ძალიან მომეწონა შენი შესრულება. ძალიან მიხარია. ალეკო? შენც მოგეწონა პიანო? პიანო მართლა მომეწონა. ისეთი საყვარელი ხარ, გამოიდოდა შექსანსლავი ჩაკლაპავდი და ისე. აბა მე აკრისტის ვარ, კაცო. აი შენელება. შენელება აჩქარების მომენტი ის პიანო მართლა ყოველთვის გადასადები რა. ძალიან ხარი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის კარგი შეფასებისთვის და მაშოს შესანიშნავი შესრულებისთვის. დიდი მადლობა მაშო პარდამაშვილი, ძალიან კარგი. ათიანი დავიწერეთ და მეორე დუეტში კიდე ძალიან კარგად ჩვენ ხარ. მაშო გაგარაშვილი გავაცილე და ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდები. დროებით.